question, but in this very important course. Latvia in 2019. He was there. He's had three operational deployments to defend the global security aspect, and I won't say many. Activity to introduce our guest speaker from Georgia. See one nod. Okay, anyways. Movement together. Also, thank you very much for the line of organization of Congratulations. I'm looking at the name tag, we're good. განისტავდა სამინისტროს მიერ ჩატარდა კურსი სახელად ქალთა და გენდერული პერსპექტივის ინტეგრაცია თავდაცვის ძალებში, რომლის მიზანი იყო გენდერული პერსპექტივიდან მომუშავე პერსონალის თვითცნობიერების ამაღლება. ასევე მოგვეცა საშუალება გაგვეზიარებინა ჩვენი გამოცდილება და საუკეთესო პრაქტიკა სხვადასხვა ქვეყნებთან. მინდა მადლობა გადავხადო კანადის თავდაცვის სამინისტროს თავისი წვლილის შეტანისათვის საქართველოს თავდაცვის ძალების განვითარებაში. So the course for Canada is extremely important. We put strong emphasis on the integration of women and gender perspective in our armed forces, and I think professional armies strive for the same thing. So anytime we can have candidates from different nations participate and learn more and bring that knowledge back to their nation is a positive for all armed forces. I would say women or men, both are as important in any army. What I think armies should strive to is have a diversified force that represents society. And in that sense, you can be a more effective fighting force.